ხდებოდა ლოტოტრონის იტყვის გამოხდა ამ ჩვენი პროტესტის მერე. როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში უნდა გითხრათ, რომ ეს დაპირისპირება არ არის კონკრეტული პიროვნების წინააღმდეგ, ეს არის სისტემის მიმართ, ანუ სისტემის ცვლილებას მოვითხოვთ, რაც გონია, რომ აბსოლუტურად ყველა კინოინდუსტრიაში მოღვაწე ადამიანის სურვილი უნდა იყოს. ჩდება კითხვები ძალიან ხშირად, რომ აქამდე რატომ არ იღებდით ხმას და ასე შემდეგ. და ბევრი მიზეზი შეიძლება ქონდეს, მაგრამ პირველი, რატომაც ჩვენ გადავწყვეტთ, რომ ესე ამობურგო ხმა იყო, ნუ ის ფაქტი, რომელიც მოხდა და ასევე ის მზაობა, რომელიც კინოცენტრის დირექტორმა შემოგთავაზა, აქედან გამომდინარე ჩვენ დავწერეთ წერილი და ველოდებოდით მისგან იგივეს, როგორც თავიდან გითხრა, რომ შეგხვდებით. თუმცა სამწუხაროდ მოხდა ისე, რომ სანამ ჩვენ შევხვდებოდით კინოცენტრის დირექტორს, ორი ლოტოტრონი ჩატარდა, ანუ პირველის მერე კიდევ ორი ლოტოტრონი ჩატარდა. ამ ორივე ლოტოტრონში მე პირადად ჰქონდა მაქვს შეტანილი პროექტები. ამ პროექტების გამოტანას ანუ არავინ არ ფიქრობს, იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი წყარო და სახელმწიფო ფული ყველას ეკუთვნის, თანაბრად აქედან გამომდინარე პროექტს არ დავაზიანებ. თუმცა ბოლო ლოტოტრონის დროს ჩვენ მივედით და დავაფიქსირებთ საჯაროდ ჩვენი აზრი, რომ არავითარ ლოტოტრონის პრინციპით ჟიურის არჩევა, სადაც ჟიური არის უნიშნელოვანესი კონკურსებში და უნიშნელოვანესი კინო მომავალში, რადგან ისინი უწყვეტენ ვინ გადაიღებს კინოს. აქედან გამომდინარე დავაფიქსირეთ ჩვენი პროტესტი, კიდევ ერთხელ განაცხადეთ, რომ გსურს შეხვედრა, რადგან გვაქვს ჩამოყალიბებული ძალიან კარგი გეგმა და შემოშეფავაზებები, რომელიც დამყარებულია საერთაშორისო გამოცდილებაზე, ჩვენ სხვადასხვა ფონდების სხვადასხვა ფონდებიდან ავიღეთ რაღაცა მაგალითები, რომელზეც რატი უფრო სხვა გვეტყვის და მოკლედ ფაქტი, რომ ისე განმეორდა ლოტოტრონის პრინციპით ჟიურის არჩევა, იყო საკმაოდ გულსატკენი და არასამართლიანი იმ შემთხვევაში, როცა ჩვენ უკვე ჰქონდა შეფავაზება, რომ წავსულიყავით დიალოგზე და დაგვეწყო თანამშრომლობა ერთად კინოცენტრთან და სექტორთან. თანამწერეს 222 წარმომადგენელი აწერდა ხელს და დაიგნორებული იქნა.